Si bemol vitamini. Მუსიკა როგორც ვიტამინი, როგორც აუცილებელი ელემენტი, რომელიც სასიცოცხლოდ საჭირო და მნიშვნელოვანი ადამიანისთვის. როგორც საუკეთესო მეგობარი, ის არასდროს კტოვებს მარტო, არასდროს გღალატობს და გიცავს ყოველგვარი უარყოფითისგან, ზოგჯერ საკუთარი თავისგანაც კი. ის ერთგვარი მოდერატორია და არეგულირებს ადამიანის გონებასა და გულს შორის გამართულ დისკუსიასა თუ კონფლიქტს, გაძლევს ენერგიას, ძალას და იმედს, რომ ყველაფერი არაჩვეულებრივად არის, ან იქნება შესანიშნავად. ის გეხმარება შეიცნო სამყარო, ადამიანები და საკუთარი თავიც კი. ზოგჯერ ერთი უბრალო მოტივი, ერთი აკორდი, ერთი ნოტიც კი ვიტამინია. ცვლის შენს გარშემო ყველაფერს და სამყაროს მშვენიერს ხდის. და თუ კი მუსიკა თქვენთვისაც ვიტამინია, ესე იგი ეს თქვენი გადაცემაა. ეს პროგრამა სი ბემოლ ვიტამინია და მე მისი ავტორი და წამყვანი ხათუნა კობერიცა. სამი ვიტამინი მელომანისგან. მაკა შალიკაშვილი. მუსიკა დამნიშნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში, მუსიკა საშუალება, აი რაღაცა გარკვეული გრძნობა, რომელიც დაფარულია და ვერ ვამბობ ან ვერ გამოვხატავ, აი მუსიკა არის დამხმარე, ის დიდი შვება, რის შემდგომაც ხდება კათარზისი, რის შემდგომაც ხდება აბსოლუტური შეცვლა შენი ცხოვრების, აი წუთმა, იმ წამმა, იმ რაღაცა ან რაღაცა წუთებმა რამდენი ხანიც კი ის მუსიკა კონკრეტული იჟღერებს, აი შეიძლება შენი ცხოვრება მთლიანად შეცვალოს. მუსიკოც საერთოდ მგონია, რომ ჩვენი ცხოვრება ძალიან მოსაწყენი იქნებოდა და აბსოლუტურად შეუძლებელი. მუსიკა არის საშუალება, როდესაც ადამიანები ადამიანებს ელაპარაკებიან, ოღონდ უსიტყვოდ მუსიკით. მუსიკა არის თითეულ ურთიერთობაში, უფალთან ურთიერთობაში ძალიან მიყვარს და მენატრება ხოლმე გალობა და ეს ხო არის თქვა ჩართო და მოусმინო, მაგრამ აი კონკრეტულად იქ მისვლა ტაძარში და ის გალობა ძალიან მომწონს, ძალიან მამშვიდებს, ძალიან მაფიქრებს, უამრავი ცვლილებები და ძვრები ხდება ჩემში ამ დროს, როდესაც ვუსმენ. ბავშვობიდან საოცრად მიყვარდა ხალხური მუსიკა. ჩემს ოჯახში საკუთარ სახლში რაც სულ მესმოდა იყო ქართული ხალხური სიმღერები, რომელსაც ასრულებდნენ ოჯახის წევრები. ბებია ჩემს და პაპა ჩემს 6 შვილი ყავს. ყველას ძალიან კარგი სმენა აქვს. აპა თვითონ უკრავდა ჩონგურზე და აი ჩონგურზე დამღეროდა, ჩონგურზე მღერას არიყო, ესე დამღეროდა აპა და მღეროდა ხოლმე ძალიან. ჩვენ ტონჩიდან ვარ ჩამოსულები სოფელ იგოეთში, დუშეთის რაიონის სოფელ
ნაცნობი ტონჩი და აი უფრო მთიულური აი ეს ძალიან სასიამოვნო და ძალიან სევდიანი და ესეთი სიმღერები მახსოვს პაპას მიერ შესრულებული, მახსოვს ჰამლეტ გონაშვილი ჩვენს ცხოვრებაში, მახსოვს მისი სიმღერები, აი ამან ძალიან დიდი თაბეჭდილება დატოვა ჩემს. ჰამლეტ გონაშვილი რო გარდაიცვალა, მახსოვს როგორ ტიროდით ჩვენ სახლში და ზოგადად მახსოვს რომ ნიშნად სამძიმრისა და მწუხარებისა წარმოგიდგენიათ ჰამლეტ გონაშვილზე ჩვენ ჩუმად ლაპარაკობდით სახლში და იმ დღეს პაპა არ დაუკრა ჩვენ. ანუ ხვდებით რას გეუბნებით, ანუ ეს იყო გლოვა. ძალიან განვიცადეთ ხო, თუ ასე ტურფა იყავი როგორ მიყვარდა. ტორ мама ჩემი მღერო და საოცრად мама ჩემი და ომარი შალიკაშვილი ჩვენ ბიძაშვილი იყო და საოცრად მღეროდნენ ისინი და აი ეს მთელი ბავშვობა მახსოვს აი ქართული ხალხური სიმღერა. ხო, დები იშხნელები, ეს არის ჩემი ბავშვობა ასევე. ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან ბობ მარლეი, სტუდენტობის პერიოდში განსაკუთრებით, რომელიც მახსენებს ჩემს მეგობრებს. იმ პერიოდს, როდესაც მე ჩემი ჯგუფელები მაია დობორჯგინიძე და თინა თინკორძაძე დავდიოდით ყოველ წელს საგურამოში კოტორანტ კარში. ანუ ჩემთვის მარტო იმიტომ არის ამის გახსენება, რომ მახსენდება ის პერიოდი. ჰიუსტონი ძალიან მიყვარს, მაიკლ ჯექსონი საოცრად ჩემი ბავშვობაა და მაისურები მაშინ სად იყო ესე პრინტიანი მაისურები და აი მე მქონდა მაიკლ ჯექსონის პრინტით ხო და ძალიან ვამაყობდი სხვათა შორის ამას. ბავშვობაში, აი ზუსტად მე მგონი იგივე პირველი არხი იყო თემო ნაცვლიშვილი, თვითონ თემო ნაცვლიშვილი რო ასრულებს საქართველოს ლამას. კარი კიმღერის ნანასა ზღაბას გიამბოს ჩადარი. ვაი, აი მეტილე თავისთან საყრს. კი, აი საოცრება. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო, სადა როგორ მღერის, აი კადრები, არ ვიცი მე. მახსოვს ის ადამიანი, რომ მღეროდა, როგორ მღეროდა. საქართველო ლამაზო.
და დღეს ამდენი წლის შემდეგ, ხო 54 წლის ვარ, ჩემში ამოტივტივდა ის კადრი, გუში რა მოხდა, აღარ მახსოვს, გუში რიცით რამდენი რამე დამავიწყდა, არ მახსოვს, ის მახსოვს. ამიტომ ახალგაზრდა თაობას ბევრი უნდა ვაჩვენოთ ასეთი რაღაცეები, ბევრი უნდა მოვასმენინოთ, იმიტომ რომ იმაში დაილექება, ეს ხო ფსიქოლოგიაა ყველაფერი. ეს არის რაღაც ფსიქოლოგიური ტრენინგი, რომ ბავშვობიდან ახსოვს ადამიანს ყველაფერს. და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რას ჩაუდებთ მას ტვინში, რა მუსიკას ჩაუდებთ. გოგი დოლიძე, რაც ამ ქვეყნას სიყვარული მეფო, როდესაც თეატრალურ უნივერსიტეტში ვაბარებდი, მოვხვდი ამ სიმღერით. რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს, მე ყველა სიმოტრფიალე ვარ. მე დღით დღეს შევით მოვალაკალა. ამას მღეროდი და მის ჩრდილო ქვეშერ თხელ გაკოცებ დელია. თუ ვერ თხელ კოცნაკ მარაო დელია, მინდურად დაგიჭერ პეპელას დელია. თუ გამოდგება მარაოდ დელია, ამბობენ ყველა ასაკში, ეს დამომწონდა, გული რომ მაინც გულია. ასეც წავიდა ჩემი ცხოვრება, ხო, არიცის ასაკი ნამდვილად, და როდის მოვა არავინ არიცის. აი გოგი დოლიძე, ეკა მამალაძე, ნანი ბრეგვაძე, ჩემი ბავშობა. ანგელოზად მოხვა როცა ღამდება საოცრება. ჩვენ კონცერტებზე იგოცთან ახსოვს ჩამოვდიოდით, თოვლის ბებოს ღაპარი, ეს მთელი ივერიის კონცერტები რო იყო, ცხითა ქორწილი, ეს მათი დადგმული, მე ამაზე გაზრდილი ვარ, ანანა თოდაძე და თემურ ცხილაძე. დედა ისე მომწონდა და აღფრთოვანებული ვუსმენდი და ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი. და სიმღერის და ვერცლექსის მძღოლელი ვარ, მაგრამ მაინც შენი მადლობელი ვარ. სიყვარულისთვის და და ხო, შემდგომში უკვე კავკასიური ცარცის წრე, როდესაც ვნახე, ეს იყო უდიდესი შთაბეჭდი მუსიკამ, ქნამ ცოცხალმა შესრულება, იქ პირდაპირ რო იჯდა ლეილა სიყმაშვილი და საოცრად რო უკრავდა გია ყანჩელის და ასრულებდა იქ ჟანრი ლოლაშვილი თავისი უბადლო არტისტიზმით, ხმით, ყველაფრით, სამსახიობო მაღალი შესრულებით, ხო, აი ეს ჩემში შემოვიდა ეს პირდაპირ, ეს მთლიანი სპექტაკლი, იმიტომ რომ მუსიკა იყო გენიალური, ხო, და არაჩვეულებრივი. Thank you.
აი ფილმებიდან, კინოფილმებიდან შემოსულმა სიმღერებმა საოცარი შთაბეჭდილება მოახდინეს ჩემზე. რომელი ფილმი ვახსენო? ძალიან მდიდარი თავის, ნუ იქ ჭრიჭინა, პირველი მერცხალი, მიმინო, ვერისუბნის მელოდიები, ღმერთო ჩემო. დათა თუთაშხია თავის გენიალური. აი საოცრება, აი ეს არის, აი მაჟრიალებს, მაზრიალებს და სულს მიფორიაქებს და რა ვიცი, ყველა გრძნობას და ყველა დეტალს და ნუ თუნდაც აი ჩიტი გრიტი მოფრინავ და ჰორანინა მეშროშანი მეგონა ო ო ო რანინა აუცილებლად უნდა თქვა ჩემი ბოლო დროინდელი ცინუკი დადიანის მაგნოლია. ვით ფოთოლი შენ მზეზე მოცინცინე ქარებს გაჰყოლია და წასულა შენგან გაფრენილა შენგან მიწას დაჰკონვია. ისე გული მისი სხვათა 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 უტყვი გამოგონია არავახსო ვარალაბად არავახსო ვარალაბად ჩემო მაგნოლია. ჩვენ ცხრათვალა მზეთა და მძვინა მე მსგავსი, აი მე მსგავსი შეგრძნება, არ ვიცი ეს ადამიანი რანაირად მღერის და რეებს აკეთებს ხმაში და აი ჩემი ტკი აი მაჟრიალებს მეყინება სისხლი და მიდუღდება ერთი და იგივენაირად ამ ადამიანის მოსმენაზე. უტყვი გამოგონე მე არ ვიცი რატო არჩენიცი რათა ჩემო მაგნოლია. ეს არის სრულიად საოცრება. აი ექიმი ქალბატონი როგორ მღერის საოცრება. საოცრად მიყვარს, ჩვენ ძალიან ბევრი პერფორმანსები გვაქვს მამა ადამთან ერთად გაკეთებული, მოვლილი გვაქვს მთელი საქართველო და ყველა თეატრის სცენაზე თითქმის მდგარ ვარ ამ მუსიკალური პერფორმანსები და აი შოსტაკოვიჩი თავისი აი გენიალური, აი თანსევდიანი, თანმეტირება, თანმეცინ, თანკარხასიაძე ვარ, თანცუთ, არ ვიცი, აი ყველაფერია, ხო? და კიდე აი ჩვენი პერფორმანსების მთელი მუსიკალური გაფორმება, რომელსაც ჩვენი მართლაც უნივერსალური. აი მამა ადამ ახალაძე საოცრად იცის მუსიკა.
საერთოდ ჩვენი პერფორმანსები ყოველთვის ცოცხალი მუსიკის თანხლებით არის. აი მაგალითად ვაკო შიუკაშვილი უკრავდა ჩვენთან, ნანა დიმიტრიადი, ნანა ავალიშვილი, აი პირდაპირ ნანა ავალიშვილი გიზის სცენაზე და უკრავს, ხო? ისე ბავშვობაში საოცრად მომწონდა, აი კლიპები ჰქონდათ ესეთი. ესე კიბეებიდან ჩამოდიოდნენ და თამღეროდნენ და სახში პატარა კიბე ჰქონდა ჩამოსასვლელი და სახტუნავს უკანის მიკროფონი რომ ნელ-ნელა მოდიოდა, ეს მომწონდა საოცრად. აი შნური, ხო, მიკროფონის შნური და ესე ცოტა მოკლე იყო ჩემი სახტუნავო და ვაგრძელებდი რომ ეს ნელ-ნელა წამოსულიყო და მე ნელ-ნელა მოვდიოდი და ამ მიკრობით მიკროფონი მეჭირა და მღეროდი. რაღაცა შემოაქსოვოთ საქართველოს ჯაჭვის პერანგი, რაღაცა ესეთ სიმღერეს, ხო, საოცა პატრიოტი და აი ეს პატრიოტიზმი იდო ამიტომ ჩვენში რა, ხო, და მე ამ რაღაცა ამ ჩადებულმა ბევრმა გრძნობამ შეგრძნებება, აი მუსიკით, ლექსით, სიმღერით ჩაბუდებულმა შემდგომში უკვე, აი დღეს ეხა რამ უნდა გაიღვიძოს, რასაც არ დაუძინია, ხო, შენში რა უნდა გაიზარდოს შენში, რაც არ ჩაუდიათ, ხო, და ჩვენში რო ჩაიდო, მე რაღაცა ასაკში გაიღვიძა, ხო, იმიტომ რომ შეუძლებელია ამან არ გაიღვიძოს და როგორც კი რაღაცა სიტუაცია, იქიდან მე აი ეს ქვემო დაკარგული სადღაც აი ფეხებში ბოლოში, აი ეს გაიზარდა და დღეს უკვე ჩემში არის, იმიტომ რომ აი ეს ლექსებს რო კითხულობ, ხო, იგივე მამა ადამის პოეზიამ, ხო, ჩემში ამ პატრიოტულმა ლექსებმა რომელიც ერთ-ერთ ისეთ შოუში რო წავიკითხე და ახრთოვანდა მთელი საზოგადოება და ქონდა მილიონერი ხარო და პანდემიის დროს თქო მილიონერი გავხდი, თქო ნახვები ქონდა მილიონი ჩვენს ზუსტად აი ამ ლექს რომელიც არისო საქართველო საქართველო დამილოცე მამავ და ზეცავ სისხლისგან დაცლით ჩემს სამშობლოს ოთხი კუთხით აკურთხებს მზეცა ლიხის ქედიდან ღრუბლებამდე სასვეტილი გოდებს სანათა იმის მაკვნესამ თუ ჯგირაგის ფარი ძალამ რამ გაანათა ქართველის გული მისი სული დამილოცე საბაოდ ღმერთო ეგების წამლად აფხაზეთი სამაჩაბლო შემოგვიერთო მაშინ ბავშვობის გაწყვეტილი კინოფირი განმეორდება თორემ წარსული ლურჯ ტალღებზე ჩამოწოლილ ღამეს შორდება ცადღევანდელი მომავალიც დამილოცე ქრისტე უფალო ტყეს მიწას ყანას მადლი აცხე წყალს და წვიმას რიყეს უბრალოს ტრებმა ჰერეთის ოთხთას ხალთას ტაოს გული ჯავრით დასერეს ცისთახს მიღწეულ შხარას ცხრათავს თეთნულს ჯანხას ჯვარი დასწერე ღალატით დაღლილს ჩემს თეთრ მამულს ეფინება იმედად ზეცა სისხლი ჭირისგან ქართლის გადარჩენას ჭირის უფლებს გვპირდება ზეცა ლიხის ქედიდან ღრუბლებამდე სასვეტილი გოდებს სანათა იმის მაკვნესამ თუ ჯგირაგის ფარის ძალამ რამ გაანათა ჯგირაგი ეს სვანეთში წმინდა გიორგის სახელობის აძარი და წმინდა გიორგის ფარის ძალა, იმიტომ რომ ხო ესეთი ლოცვა ლექსი. მუსიკას დაუბრუნდეთ. ბახი. აი ხშირად აი ბახის ნაწარმოებებზე ვკითხულობ ხოლმე ლექსებს. მარტო სახლში როდესაც ვარ, ძალიან ხშირად მიუმართავ ბახს. ძალიან ხშირად. რატომაც იმას მოსინჯო მოცარტი, ეს შოსტაკოვიჩი, აი იგივე ჩემი საყვარლესი. და საბოლოო ჯამში მაინც ისევ ბახი. ყოველთვის მაინც ბახთან მივდივარ და მე ბახთან ვრჩები. იოჰან სებასტიან ბახ. არ ვიცი რატომაც ესე ხდება. სიბემოლ ვიტამინი. ხათუნა კობერიძის საავტორო გადაცემა. საქართველოს რადიო.
სამი ვიტამინი მელომანისგან. მაკა შალიკაშვილი. აი საოცრად მიყვარს ტომი ორკი. საოცრად, აი ეს თეთრი გამაოგნებელი ბიჭია, კაცია. აი ეს თითქოს რაღაცა ესეთი ვითომ უშნო. მაიმე საოცარი ბიჭი, აი ვუსმენ ყურებ ამ ბიჭს და აი როგორი არტისტია, როგორი მოძრაობები აქვს, როგორი მხერის სახეს რას უკეთებს და საერთოდ რას შვება, რას ჩადის ეს ადამიანი, არის ჩემთვის აი გასულა. კი, საოცრად მიყვარს ტომი ორკი და მისი ნებისმიერი რაც კი არ უნდა მოვუსმინო, არ ვიცი. აი მავსებს, აი ხშირად აი ტომი ორკისთვის მომისმენია, იმისათვის რომ რაღაცა შევიქნა და რაღაცა განწყობა და რაღაცა გავაკეთო. კი, ტომი ორკი ძალიან მომწონს. Barbara Streisand მიყვარს ძალიან. For you I'm strong. I can't do without you. Howcha magaucha. Don't stay too long. აუცაოცრად მიყვარს თვითონ ეს და არ ვიცი, აი ყველა მისი კონცერტი ძივარ და ვუსმენ. საოცრად ხიბლავს. ერთი როგორი მსახიობია. საოცარი მსახიობია. ეს სასაცილო მისი გოგონის ფილმი. ყველაფერი აი მისი. I'd rather be blue. Somebody else. Ბოჩელი, ანდრია ბოჩელი. კონცერტებს უყურებ. აი მთლიან თავიდან ბოლომდე კონცერტებს უყურებ. აი საოცრად მიყვარს აი ძველი ფილმები, სადაც არის აი მერლინ მონრო და აი თარო ცეკავე მღერიან, ჯაში მხოლოდ ქალიშვილები არიან, აი ეგ ფილმი თავისი ყველაფრით.
აი არასოდეს არ მბეზრდება, რომ თქვათ რა უნდა იყოს, რომ მომბეზდეს და თქვათ გადავრცო და არ ვუყურო და აი ეს ესთეტიკა ძალიან მომწონს საოცრად. როგორ მღერიან და როგორ ცეკვავენ, როგორ გამოიყურებიან, როგორი ქალები არიან, ედით ბიაფი. საოცრად, საოცრად მიყვარს ეგ ქალიც თავის ცხოვრებით. Ni le bien qu'on m'a fait, ni le mal, tout ça m'est bien égal. Titouli adamianis შემოქმედება, ეს იქნება მომღერლის, მომღერლის ნამღერი, მსახიობის ნათამაშები როლი, ან ვთქვათ ვიღაცის წაკითხული მარტო მსახიობი ხوار კითხულობს ლექს, ან აი მაინც უკან უკან რა დგას მისი პირადი ცხოვრება, პირადი განცდები და აი ეს ადამიანი რამდენად თავის შემოქმედებაში მე შეძლებს რომ ეს ყველაფერი ჩადოს, მაინც ყველა შემოქმედში ეს მხიბლავს. აი ვინც კი ჩამოვთვალი ალბათ, ვიღაცის კაცობა მხიბლავს, ქალობა მხიბლავს, ვიღაცის ცხოვრება, მისი თავგანწირვა, შეწირვა, ვიღაცა ვიღაცისთვის, როდესაც ამას აკეთებს და აი ესეთი შემოქმედები მხიბლავენ მე და შემდგომში ყველაფერი მათი გაკეთებული მერე. არ ვიცი ხა სოფი კოჭიაურელმა, აი სოფი კოჭიაურელმა ხო არ არის მომღერალი, მაგრამ აი მისი ნამღერი ჩემთვის ძალიან ძვირფასია. სასადა სასადა ლურკე, აი სასადა ლურკე, აჩიბა დორე დოე დორე, აი საი ჩუნდოია ერუსი მანჯგალაძის ნამღერიცა. აი თუნდაც აი ხა გუში რუსმენდი ერთ-ერთ გადაცემაში რაღაცა ვითამაშეთ, ასე მედია ჩახავას და ერუსი მანჯგა თუ ჩზე გაქვს ხალი შავ შავით ვალი კოცნამ სურს შენი შავ შავით ვალი აი სხვა არის, იმიტომ რომ ის სხვანაირად ამბობს, ის სხვანაირად მღერის, იმიტომ რომ მას სხვანაირად უნდა მიყვარხარ, სხვანაირად უყვარს. აი ესეთ ადამიანს, რომელიც აი რაღაც პირადი ცხოვრება უცხოვრია რა, უნდა იცხოვრო, რომ მე იმღერო. აბა ახლა ესე სად არის ხო? ყოველთვის ეს მხიბლავს, მაინც მათი პირადი თავგადასავლები, ცხოვრება, მათი დრამები. Трис хамбавия Расасуя гардасуя Укана мохедуаме арамцуя Дарацме мгония чеми монагония Дарацме мгония арт гамигония Чевши мосули эсагония арастру шакреба асем гония აი ხა მაგალითად, აი არის ესეთი ჩვენი თანამედროვე საოცარი ბიჭი, აი მახო აბულაძე, უნიჭერესი მსახიობი. აი როგორ მღერის. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი იყო, კინომსახიობთა თეატრის, ბათუმის თეატრის მსახიობი. აი თანამედროვე ხო უკრავს და ჯგუფი წავდა და აი საერთოდ სხვა რამეა. აი მსახიობი როცა, აი ნიჭიერი მსახიობი, რომელსაც აი პირადი ცხოვრებაც აი ხო და აი საერთოდ სხვა ამბავია რა. Дацис мина сиყვარული დაღლილი სიძილ სითხოვდეს გუგა დაცილი შენს ნახვას ამოყავს მზე და ჩემ შვილს უვეუბნები რომ შე რო ქორწილი გეკნება ეს სიმღერა უნდა ვიმღეროთ ხო მამშვიდებს მე შენი ხმა
როგორ დავემდურობეთ, როცა შენ ამ ქვეყნად ხარ. აი რა მაგარია. როგორ დავემდურობეთ, როცა შენ ამ ქვეყნად ხარ. არაფერს მოვითხოვე, რა უნდა მინდოდეს ხო? Снахва самовас зе мам швидепс нешени хва рогор давем дуровец роца шенам квегнат ха снахва самовас зе мам швидепс нешени хва рогор давем შენამ ქვეყნათა ჩემს ნაღველს გავატაქარ სიმღერას მოგიწმინებს და ჩემს უსაყვარლეს ქალ მოგიწმი ყოველ ჩემ დღეს ჩემს ნაღველს ამოღავს მზე мам швидепс мешени хма рогор давем дурове сроца шена пхнатха тратом гацаям симгерас როდესაც висмен სხვა ჩვენს პირველად მოვისმინეთ, თორე სულ მქონდა რომ რაღაცა ჩემში ვაკეთებ ხოლმე მიძღუნებს. ეს არის ჩემი, აი რაღაცა შვილის მიმართ, რომ აი შე რო ხარ, როგორ შეიძლება ცუდად ვიყო, აი შეიძლება ვიღაცისთვის ეს ვიღაცა დედა იყოს, мама იყოს, საყვარელი კაცი იყოს, მაგრამ ეს არის ჩემი შვილი, აი ჩემთვის არის ჩემი შვილი, აი როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ შენ ამ ქვეყნად ხარ შენს ნახვას ამოღავს მზე მამ შვიდებს მე შენი ხმა როგორ დავენდურობეთ როცა შენ ამ ქვეყნად ხარ კათევზაძე, რომელმაც მომცა უნიკალური შესაძლებლობა და საშუალება თან ვისთან, კახა გრიგალაშვილთან. ისევ შეხვედრები, თუმცა უცნაური იქნებ სიყვარული, ძალიან გვიანი. გთხოვ დღეს ნუ იქნები ბედის უმადური გზა, არა ერთიო ბნელი და გვიანი. ხედავა მოსულა შენს კარზე ენცელა გული გიბონია. არ ვიცი, თქვა რომ ეს დუეტი უნდა იმღეროთ ეს სიმღერა და მაკა შენ მინდა რომ შეასრულო ენცელა, რომელიც დაწერა ნანა ცინცაძე და მოკლედ ვიმღერეთ მე და კახა გრიგალაშვილმა. ენცელა კართანა მოსულა ესა ჩუქარია ისევ სიყვარული გელის ენცელა კართანა მოსულა ესა ჩუქარია ბედი ისევ სიყვარული გელის ყვავილებს მომაყრის ქარი გაფრენი მერე მარტის თვეში ზისით ბოშეიგძნო იცი ამ სიყვარულს მართლა თუ განიცდი ღმერთი მოწყალეა შეცდომებს შეგინდოს არასდროს არ უთხრა უარი გაზაფხულს კართანა მოსული მოკრიფე ენცელა
ვიღაცა გიგზავნი ზეციდან სასაულს დღემდე შენთან მოსვლა ასე რომ ეძნელა ენძელა კართანა მოსულა ესა ჩუქარია ბედის ისევ სიღვარული გელის ენძელა კართანა მოსულა ესა ჩუქარია ბედის ბებერი ზამთარიც გასულა ისევ სიყვარული გველი და რა თქმა უნდა თეატრი და მუსიკა ეს განუყოფელია და აუცილებლად უნდა ვთქვა აი მილომანი ნამდვილი ვინც არის და ჩემთვის არის ზურა გაგლოშვილი რომლის გაფორმებული სპექტაკლი არ ვიცი, ეს არის შედევრი. პირდაპირ, აი, და ხშირ შემთხვევაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს მუსიკალურ გაფორმებას, იმიტომ რომ პირდაპირ სცენას თავაზობ ხანდახა რეჟისორს. აი, მე მახსოვს ეს საოცარი, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა და ერთობლიობა, როცა სპექტაკლის მუსიკალური გამფორმებელი და რეჟისორი ერთობა რას წარმოშობს? წარმატებას. ეს არის უმნიშვნელოვანესი მუსიკა სპექტაკლში. და აი ამ ჯადოსნობებს აკეთებს ყოველთვის ზურა გაგლოშვილი. ეს ზურა გაგლოშვილი, როდესაც არის მუსიკალური გამფორმებელი სპექტაკლში, იცი რომ შენ ყველაფერი კარგად გაგ. აი ზუსტად იცი რომ როლს გააკეთებ. შორის მე ძალიან მიყვარს დილით, აი გავიღვიძებ თორემ მუსიკის მოსმენა. ძალიან. აი მუსიკის მოსმენის შემდეგ განისაზღვრება ჩემი, აი თუ მუსიკას არ მოსმენს, შესაძლოა არ მიდის ის დღე კარგად. Here's a little song I wrote. You might want to sing it note for note. Don't worry. და ძალიან მიყვარს Don't worry, be happy. Bye. Pa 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 parra ai tan magar ai saotsar khasiatsebt kep ai magis mosmetsat bavshobidan moqolebuli dghemde rotsa ki aronda mousmino ai ragatsa su kark khasiatsebt kep don't worry be happy don't worry be happy Got no place to lay your head. Somebody came and took your bed. Don't worry, be happy. The landlord say your rent is late. He may have to litigate. Don't worry, be happy. Look at me, I'm happy. და როგორ მიყვარს, ახლა ქუთაისში რეპეტიციები მქონდა და სასტუმროში სადაც ცხოვრობდი, იყო ეთქო მუსიკალური სასწავლებელია იქ. და დედა ხმები, დედა როგორ მომწონს, აი ის, აი რაღაცა ერთად რაღაც აუწყობელი სიმები, იქ რაღაცა ფლეიტა უკრავს, იქ რაღაც აშლილია ინსტრუმენტი რო აწყობს. ვაიმე, ამაზე აი ეხა გამახსენდა, ეს იყო საოცარი დილით აივანზე გამოდიოდი, აი რაღაცა რუჯიო სად მიიღო მკითხე და გამოდივარ აივანზე ვაწყობ ყავა გამომაქმერეს დამავიწყდა და იქიდან ზუსტად იგივე მოდის.
იქ რაღაცა უკრავს და უკრავს თითო აკორდს აიღებს და რაღაც ახლიდან მე ეს ყავა გამომაქ შემაქ იქ დამავიწყდა ოი ყოვზი დამავიწყდა შევიდა მე უცებ რაღაცა და მე ვჯდები და უცებ ისიც იწიწებს კომპოზიცია ანუ აეწყო იმან დააუკრა და მეც დავლიე ყავა და წავედი რეპეტიციაზე აი ძალიან მაგარი იყო რა მუსიკა არის უმთავრესი, რომელიც გაძლევს ცხოვრების სტიმულს და საერთოდ ცხოვრება გინდა. მეტყვი, არ გინდა ცხოვრება, რაღაც ხდება შენ ცხოვრებაში, ისეთი რომ აი არაფერი არ გინდა, მოусმენ მუსიკას და გინდება. ცოცხლდები რა, ფეთქვას იწყებ, ტვინი იწყებს მუშაობას. მეტი რა თქვა. სამი ვიტამინი მელომანისგან. მაკა შალიკაშვილი. საინტერესო ადამიანები და მათ მიერ დანახული მრავალფეროვანი მუსიკალური სამყარო. სიბემოლ ვიტამინი. ხათუნა კობერიძის საავტორო გადაცემა. Siro da rero